ხავთ დღეს მოდით გავაზიარებ მე ჩემს ეკრანს და დავიწყოთ უკვე ჩვენი თემა. ახლა მე ვინმე თქვენგან მარო დამიდასტუროს, რომ ჩანს ჩემი გაზიარებული ეკრანი, თუ შეიძლება. კი, დაჩანს. მადლობა. ესე იგი, დევთული, ასე მოვიხსენიებთ, დევთული, დეველოპერის ხელსაწყო, რა ვიცი, როგორც გინდათ, ანუ ალბათ ხან დევთულს გამოვიყენებ, ხან დეველოპერის ხელსაწყოს. ეს რისთვის გამოიყენება? ანუ ამ ინსტრუმენტს გამოიყენებენ როგორც დეველოპერები და საკმაოდ ისეთი აქტიურად გამოიყენებენ და ძალიან დიდი ფუნქციონალს მოიცავს ის, ასევე ტესტერები, ვებგვერდების ტესტერებსაც. ბატონობატია შეგაწყვეტინებ შენ რომელ ეკრანსაზე არებ, ორი ეკრანი ხომ არ გაქვს შემთხვევით? არა, უბრალოდ Windows-ის მაგ გახსნილი, რომ ამის არ ჩვენ ხედავთ Google Meet-ის. მეჩერთი წუთით. ხო, და გაშეშებულია რაღაცა ბოლომდე. ხო, მეჩერთი ახლიდან ერთი წუთით მაშინ. ხავე, მადლობა რომ მითხარით, არა. სხვა რაღაცა უნდა გავხსნა, ხავე. ახლა ახლა ჩანს. ხა, უბრალოდ ვებგვერდი მაგ გახსნილი Windows ვებგვერდი. ეს ჩანს ხომ? კი, კი ჩანს. მადლობა. ესე იგი, ხო. და ამ დეველოპერის ხელსაწყოს ტესტერები ვიყენებთ ვებგვერდის გატესტვისას. ანუ შეიძლება ესე თამამად ითქვას, რომ ვებგვერდის ტესტირებისას ეს ძალიან ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი ისეთი მძლავრი ხელსაწყოა, რომელიც გვეხმარება ჩვენ ვებგვერდის კარგად და მასოვნად გატესტვისთვის. ხო, თვითონ დევთული როგორ შეიძლება რომ გავხსნათ? ამისთვის არსებობს სამი გზა. ერთი, როგორც ვიცით, არის F12, ხომ? ანუ გამოვიძახოთ F12 ჩვენი კლავიატურიდან და გაიხსნება ეს პირდაპირ ეს ხელსაწყო. მეორე გზა არის რომ დავდგეთ, ნახეთ, თვითონ Google-ის აი ამ სამ წერტილზე, more tools და აი აქ არის developer tools, ეს მეორე გზა არის. და მესამე ჩვეულებრივ დავდგეთ web gwerdze, რაიმე ელემენტზე. მარჯვენა ღილაკს დავაწვეთ. და გამოვიძახოთ ინსპექტი. ესე სამი გზით შეიძლება რომ გავხსნათ. ახლა თვითონ ეს დეველოპერის ხელსაწყო რა ფორმით შეიძლება რომ გავხსნათ? ხათ, აი აქ არის პანელზე სამი წერტილი და ხედავთ რომ შეგვიძლია სხვადასხვა ფორმა მივცეთ ამ ხელსაწყოს გახსნას. ეს რას ნიშნავს? ნახეთ, ეხლა არჩეულია აი ეს ფორმა, რომ ჩვენი ხელსაწყო იხსნება ამავე ვებგვერდში მარჯვნივ. შეგვიძლია მივცეთ რომ ქვემოთ გაგვეხსნას ეს ხელსაწყო, ასე ვთქვათ, გადავრთოთ და ასევე მარცხნივ. და კიდევ ერთი ფუნქციონალი რაც აქვს, ჩვენ ხშირად ტესტერები ვიყენებთ ხოლმე ორ ეკრანს და ამ ორი ეკრანის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ეს ხელსაწყო საერთოდ ცალკე ეკრანზე გავხსნათ, ნახეთ, ცალკე გამოვიტანოთ და გადავიტანოთ მეორე ეკრანზე და ეს ამ გვერდის არის ეს გახსნილი ინფორმაცია ამ მოწყობილ ამ ინსტრუმენტში და ჩვეულებ თავისუფლად შეგვიძლია რომ მეორე გვერდზე დიდად შევხედოთ ამ ინსტრუმენტში ინფორმაციას და ანუ გამოვიყენოთ. მოდით ახლა მე გავხსნი ამ ეტაპზე, აი ასე. და თავად ეს ინსტრუმენტი რა ნაწილებისგან შედგება? შეხედეთ, ზემოთ აი ამ ნაწილს ქვია პანელი, აი სუზედა ნაწილს, ანუ ჩანართების ნაწილია. შემდეგ შუაში ვხედავთ თითოეულ ჩანართზე დავდგებით მის შესახებ ინფორმაციას და ბოლოში არის კიდევ დამატებითი პარამეტრები. აი აქ ქვემოთ თუ ხედავთ,
ქვემოთ არის კიდევ დამატებითი პარამეტრები. Ai șegulia cava, idot, da, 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 Răsăți am șuași vedeut. Achetaris consoli și obine bebi, anu, răți cam modis holme consoli, șuenii erorebi, da informația, da, actuale, anu, am tulis, asta e tot, ați opa, da, ne stroike, pe rog, sunt ocolari, sunt rațari. Anu, morgeba, șuenii surule, bismi, hedit, misica, da, ați opa. Poți da vici o taiam damate bici chasat. Este tizaliana este mișnelovani. Chanartit abi aris toggle device toolbar. Este ras mișnos năhet. Ce tu am asta văzut? Ce ni webguardi? Cadă ești copai serom? Și gudlia am ver webguardi scăte stoa. Scăde scă capartul webis ecranepse. Zoomiste capartul webis ecranepse. Ჩვენ შეგვიძლია რომ ეს გაფართოვებები და ზომები ვცვალოთ ჩვენი სურვილის მიხედვით. Ხო, იმას დავამატებ რომ ვიცით ხო რომ ჩვენ როდესაც ვებგვერდი გამოგვეცემა გასატესტა ზოგადად მოთხოვნა არის ხოლმე ვებგვერდის მიმართ რომ იყოს რესპონსიული. Ანუ რას ნიშნავს რომ ეს სხვადასხვა device-ებზე იყოს თავსებადი. Ანუ მაგალითად ჩვენ მობილურ ტელეფონში რომ გავხსნათ იქ არსებული ბრაუზერი და იმ ბრაუზერში გავხსნათ უკვე ეს ვებგვერდი და არა აპლიკაცია. Ca am webguardis, ha? Anu aia mas nici n-au sese responsabil pentru es webguardi, ci un găsnet scădescă, mod obul băși, scădescă browserși. Ac, ci un găsășal pentru, chiar tu salut es webguardis zomebi, da dau acordet zomebi șețulis mihedit es webguardi, rogor gadaetz oba, da gadaetz oba tu arăsăr tot, n-a fete ai ex gadaetz oba, magram răgata da ci de răgat periodi, chiar tu miuti tot ai acsemut salut es zomebi, anu ca partoabi zomebi da muvargot ჩვენ მოთხოვნებს, ანუ თუ გვაქვს რამე კონკრეტული მოთხოვნა მოსული, იმის მიხედვით მოვარგოთ ეს ზომები. Ასევე აი აქ ჩამონათვალიდან დეფოლტად მოცემულია იქნება ხოლმე responsive, მაგრამ არის მზა გამზადებული device-ები, საიდანაც შეგვიძლია რომ ავირჩიოთ ნებისმიერი და მასზე უკვე დაყენებულია ის პარამეტრები, როგორც ანუ ეს webguardi გამოგუჩნდებოდა ჩვენ ამ მოწყობილობაში. Da, ca testavdit, anu, rogori scrolleba, anu, rașe guzlia rodavin, rogor gamu i ureba se artotescu webguardi, am moț obilobaze. Asebe, akedan, tu romelime moț obiloba, ce nargvați obs, ce guzlia ro, davam atot aiaseti editit, akedan moț obiloba. Ak kidev uamravi arsebulim za moț obilobe, bi arsebulim istus, ce gamu vitanot, upro est albat popularul moț obilobe, bi ak magram, asebe kidev ce nheli ce guzlia ro, aiak avirciot, et custom device-ი და დავამატოთ ჩვენი მოწყობილობა. Აქ ერთადერთი რასაც მინდა მიაქციოთ ყურადღება, რომ ეს გაფართოვებები რაც არის აქ ეს უნდა ავირჩიოთ ჩვენ ეხლავე ესეთი არის view port size. Აი ესე თუ დასერჩავთ, ანუ იძებნება ჩვენ device-ისთვის, რომელ device-ის დამატებაც გვინდა, სახელს ხო დაუწერთ და აი ამ გაფართოვებაში როგორ მოვძებნოთ ეს გაფართოება, იმიტომ რომ ძირითადად ისეთ საიტებზე, სადაც ინფორმაცია ხომ მოწყობილობის შესახებ, მე ვერ მოვძებნა ეს გაფართოება და მოვძებნა ესეთი keyword-ით, ასე ვთქვათ, view port size. Თუ ჩაწერთ, ანუ ამ device-ის შესახებ ამოგიგდეთ ამ port size და ეს port size არის ის რა გაფართოვებასაც ჩვენ ანუ ხედა ზუსტად ერთ-ერთი დავინახავ ზომების მიხედვით ჩვენ device-თან მიმართებაში ამ ჩვენ დავამატებ device და დავინახავ შემდეგ. Ასევე რა შეგვიძლია კიდევ აქ რა არსებობს იმისთვის რომ გამოვიყენოთ, ნახეთ შეგვიძლია ეს გავადიდოთ როგორ დავინახოთ. ესე ასევე არსებობს რომ გადავაბრუნოთ, ანუ landscape-ი რო ქვია და პორტრეტი რო ქვია, ეს ჩვენი მოწყობილობა სხვადასხვა მიმართულებით შევცვალოთ და კიდევ ესეთი მნიშვნელოვანი რაც აქვს ამ
ტაპს არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ ინტერნეტის სიჩქარეს, როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს სხვადასხვა დივაისებზე, როდესაც იცვლება ჩვენი ინტერნეტის სიჩქარე. ამისათვის ჩვენ არ გვჭირდება, რომ ცალკე ჩვენ ინტერნეტ პროვაიდერს დავკავშირდეთ და ვთხოვოთ, რომ ან დავიკლოს სიჩქარეს და ან რაღაცა გატესტვისთვის. შეგვიძლია აი აქედან თამამად გადავრთოთ ჩვენ, რომ ანუ ეს low speed-ზე დავაყენოთ, ან რაღაც საერთოდ offline-ზე გადავიყვანოთ და დავაკვირდეთ, როგორ მოხდება გამოიყურება ეს მოწყობილობა ჩვენ დივაისში. აქ მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება რაღაცა დაკავშირებული იყოს მონაცემები ამ ბრაუზერში და შეიძლება ისეთი რაღაც დავინახოთ იმ მომენტში, რომელიც არ იყოს სასურველი. ან როგორ იტვირთება დაბალ სიჩქარეზე ჩვენი ვებგვერდი, რამე ხარვეზებს ხომ არა აქვს ადგილი, ანუ ვაკურდებით ამას. აქ კიდევ ესეთი რაც შეგვიძლია რომ დავინახოთ, ნახეთ როგორ ნელა იტვირთება ხა და ვაკურდებით, აბა რამე ისეთი ხომ არ გამოჩნდება, რაც არასასურველი იქნება და არ უნდა დაინახოს თქვათ მომხმარებელმა. თან დიდხანს ამდენებს. აი მე გადავთო მე ხა. ვაღარ დავკარგოთ რა. და აქ რა შეგვიძლია კიდევ დავინახოთ, ნახეთ, ყველა მოწყობილობას არ უყენია, მაგრამ device frame-ი, ანუ ჩვენი ზუსტად ჩვენი ტელეფონის ჩარჩო შეიძლება გაქვს. ეხლა მე ჩართული მაქვს, მაგრამ აი ამ device-ისთვის მაგალითად frame-ი არ არის მოწოდებული და რაღაც რომელიღაცაზე აი ამაზე არის ფორცდები. აი ნახე, უბრალოდ ესე ვიზუალურად ასე გამოიყურება. აქედან კიდევ შეგვიძლია ჩვენ ჩავთოთ სახაზავე, ასე ვთქვათ, ანუ ზუსტად დავინახოთ ჩვენი ეკრანის ზომები, რა ზომებია. ეხლა თუ შევხედავთ ზემოთ 360, აი ზუსტად 360 არის შიდა ეკრანის ზომა, რაც ჩანს ჩვენ დივაისზე. ანუ აქაც ჩვენ რას ტესტავთ ეხლა აქ? გარდა იმისა, რომ ანუ ეს როგორ გამოიყურება, რომ ჩანს თუ არა ამ დივაისი და მორგებულია თუ არა და რესპონსიული არის თუ არა, გარდა ამისა, ჩვენ როდესაც დიზაინერი გვაწვდის დიზაინს ჩვენი ვებგვერდისას, ეს უნდა მოგვაწოდოს როგორც ვებგვერდის ტესტირებისთვის, ასევე სხვადასხვა დივაისებში ამ ვებგვერდის ტესტირებისთვის. ხო და თუ გვაქვს მოწოდებული დიზაინი დიზაინერის მიერ, ჩვენ თამამად შეგვიძლია აი აქედან ელემენტების ტაბის გამოყენებით გავტესტოთ ჩვენ დივაისი, როგორ გამოიყურება ეს მოწყობილობა. ფერები არის თუ არა იგივე, ზომები არის თუ არა, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ამ ვებგვერდს ვხედავთ ჩვეულებრივ გახსნილ შემთხვევაში, აი ასე, შეიძლება ეს ტაბები და ჩანართები და წარწერები, ველები იყოს სხვანაირად განლაგებული და გადართვის შემთხვევაში ეს ველები გადაეწყობა ხოლმე და სხვანაირად ზომაც იცვლება და ანუ საერთოდ სხვა ადგილას მდებარეობს ხოლმე, უკვე ზოგჯერ საერთოდ აღარ ჩანს ხოლმე და გადის რამე მენიუში და ეს ყველაფერი უნდა იყოს დიზაინერის მიერ წოდებული და აი ამ ელემენტის ტაბის მიხედვით უნდა გავტესტოთ ეს ვიზუალიც. მოდით ახლა გადავიდეთ შემდეგ დამატებით ჩანართზე. ეს არის ნახეთ select element-ის ჩანართი. ეს გამოვრთოთ და გადავიდეთ ახლა უკვე select element-ზე. ახლა select element-ი რის საშუალებას გვაძლევს, ნახეთ. Select element-ი თუ დავაწყებით და ვებგვერდზე მივიტანთ ჩვენ კურსორს, მაუსის კურსორს, ვხედავთ რომ ნებისმიერ ამ ვებგვერდზე არსებულ ელემენტებზე იხსნება უამრავი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია. აი კონტეინერებივით არის, ნახეთ, თუ შევხედავთ კარგად. ანუ ერთში შიგნით მოთავსებულია მეორე კონტეინერი, მეორეში მოთავსებულია კიდევ შიგნით პატარა, კიდე შეიძლება უფრო აი ესეთი რამოდენიმე მოცულობის, ანუ ხედავთ აქ, რომ ამ ეს ელემენტის დასახელებას ხედავთ, ანუ რა არის ეს, ნახეთ, იმიჯია წერია ზემოთ მოცემულია, რომ არის ეს არის სურათი, იმიჯი არის. აქ გარეთ თუ შევხედავთ, დავინახოთ, რომ ეს არის DV, ანუ ერთ-ერთი, ანუ HTML-ის ჩანართი არის ერთ თეგი, ასე ვთქვათ, ანუ ჩანართი და ესე ხედავთ, რომ ნებისმიერი შეგვიძლია ავირჩიოთ შემდეგ და თუ დავაწყებით აი ამას, ანუ არჩეული გვაქვს ეს select element-ი და დავაწყებით, გვერდზე ელემენტების ტაბში ზუსტად გვეხსნება აი ამ ელემენტის შესახებ ინფორმაცია. და ესე მარტივად შეიძლება, რომ ზუსტად რაც გვინდა ჩვენ და რასაც გვინდა რომ შევხედოთ და გავარჩიოთ ეს როგორ გამოიყურება ამისი ვიზუალი თუ სტილები, ავირჩიოთ ამ ელემენტს და შევხედავთ უკვე
მის შესახებ ინფორმაციას ელემენტის ტაბში. და აქ შეგვიძლია უკვე გადავიდეთ ელემენტის ტაბზე, ანუ ერთ-ერთ ძირითად ტაბზე. ავირჩიეთ რაღაც ელემენტი, გადავედით ამ ელემენტის ტაბზე და ახლა აქ რას ვხედავთ? ანუ ელემენტის ტაბში ზოგადად რა ინფორმაციას ვხედავთ? ელემენტის ტაბში ჩვენ ვხედავთ ვებგვერდის სტრუქტურას, ანუ მარცხნივ ვხედავთ HTML-ის სტრუქტურას, ხოლო მარჯვნივ ვხედავთ ახლა ამ არჩეული ელემენტის სტილებს. ანუ რა ფერია, რა ფონტია მოცემული ამ ელემენტზე, რა ზომა არის, როგორია border radius-ი, ანუ სხვადასხვა ამ ინფორმაციას უკვე ამ ელემენტის შესახებ ვხედავთ უკვე CSS სტილებში, ანუ მარჯვნივ რაც არის მოცემული. ახლა ჩვენ ტესტირებისთვის რაში შეგვიძლია რომ ეს გამოვიყენოთ, ხო? როგორც აღნიშნე ამ წინა ჩანართის შესახებ, ჩვენ ხო გვაწვდის დიზაინერი დიზაინს. ეს დიზაინი შეიძლება მოცემული იყოს სხვადასხვა, არ აქვს ამას მნიშვნელობა, რა პროგრამაში იქნება მოცემული ეს დიზაინი. ეს იქნება, ვთქვათ, XD-ში, Zeppelin-ში, Figma-ში თუ არ აქვს მნიშვნელობა. იქ გადმოცემულ დიზაინში თუ ჩვენ UI-ს ტესტავთ, ამ ჩვენი ვებგვერდის UI-ს, თვითონ იმ ელემენტებზე მოცემულია ზომები, ფერები, ფონტები, აი ზუსტად ესეთი ინფორმაცია გვაქვს იქაც მოცემულ დიზაინში. ამიტომ ჩვენი გახსნილი ვებგვერდი უნდა შევადაროთ დიზაინერის მიერ მოცემულ დიზაინს და უნდა იმთხოვდეს ერთ-ერთი, აი უნდა წარმოვიდგინოთ, რომ დიზაინერის მიერ მოცემული დიზაინი ეს არის expected result-ი ჩვენთვის და ეს ვებგვერდი რაც მოგვაწოდა ჩვენმა developer-მა აწყო დიზაინის მიხედვით და მოგვაწოდა ჩვენ გასატესტოთ, ეს არის actual result-ი რა და უნდა იმთხოვდეს, რა თქმა უნდა, ჩვენი actual result-ი, ანუ მიმდინარე შედეგი უნდა იმთხოვდეს მოსალოდნელ შედეგს. როგორ ხედავთ ახლა ჩვენ, მოდით ერთ-ერთი რამე გავარჩიოთ, ერთი ელემენტი ავიღოთ და შევხედოთ უბრალოდ ერთი ელემენტის მაგალითზე განვიხილოთ, ანუ რას ვხედავთ HTML-ში და რას ვხედავთ CSS-ში. აი რამე ბათანივით რაღაცას მოვწევდი მე ახლა და შევეცდები, რომ აი ამ ამაზე განვიხილოთ. აი ავირჩიოთ რამე და ხედავთ, რომ ვებგვერდის შეცვლის მიხედვით გადაეწყობა ჩვენი HTML-ის სტრუქტურაც. მოდი, აი აქ არის სისტი ღილაკები. ყიდვა და მოდი აი ეს ღილაკი გავარჩიოთ. ხა როგორ ვიპოვე ეს ღილაკი აქ? გავიხსენოთ, რომ შეგვიძლია რომ select ელემენტი დავაჭიროთ, მივიდეთ ამ ჩვენს ღილაკთან, ავირჩიოთ და თუ დავაწვევით უკვე აი აქეთ HTML-ის განყოფილებაში იხსნება ეს ბათანი. ანუ ნახეთ, ეს რო არის ღილაკი, ეს აწერია რომ ეს არის ღილაკი ბათანი. ძალიან ლოგიკური ესეთი დასახელება. ანუ ყიდვა რო აწერია ესეც, ანუ აი აქ არის მოცემული, ანუ რა დასახელება აწერია და ეს ჩვენ შეგვიძლია რომ შევხედოთ აქ, ანუ რა ვიცი, სრულის მიხედვით შეიძლება რომ შევცვალოთ, აი შეცვლა რა შემთხვევაში შეიძლება დაგვჭირდეს, რომ შეიძლება ვიფიქროთ, რომ თქვა დიდი ტექსტი როგორ დაეტევა, როგორ გამოიყურება, თუ იქნება რამოდენიმე ესეთი ღილაკები, ბათანები, თუ გავადიდებ ტექსტს ამომავლოდ რომ დაგვჭირდეს, ხო შეიძლება რომ ეს ბათანები ერთმანეთზე გადავიდეს, ანუ დაეტოს რა ერთმანეთზე და არ იყოს ვიზუალურად ლამაზი. ამისთვის რა ვიცი, ჩვენ რაღაცა ვადიდებთ ამ ტექსტს და ხედავთ რომ როგორ იცვლება, აი შესაბამისად შეიცვლება ეს ტექსტი და დავაკვირდებით შემდეგ ეს ტექსტი ხარ მოიჭრება, გადმოათვარა მეორე ხაზზე, ანუ დიდი ტექსტი ხო შეიძლება სამომავლოდ დაგვჭირდეს, რომ ვებგვერდზე შეიცვალოს აქ არსებული ტექსტი და ყიდვის ნაცვლად თქვა სხვა რაღაც დაეწეროს. ამას ჩვენ ტესტავთ და უკვე გატესტილი არის ეს არსებული ელემენტი ამ კუთხით. ახლა თუ შევხედავთ ამ ელემენტის სტილებს, ანუ სტილებში გულისხმობა, რომ რა ფერია, რა ფონტია, აი აქეთ უკვე ხო გვაქვს ეს არჩეული და აი ამის შესაბამისი სტილებს ხედავთ აი ამ CSS-ში გვერდზე. მოდი დავაკვირდეთ ახლა, ეს რომ არის მწვანე ფერის, აი ნახეთ ბათანის შესახებ ინფორმაცია არის აქ მოცემული. აქ უყურებთ ამ კოდს და დიზაინერის მიერ მოცემულ გადმოცემულ კოდს ვადარებთ. თუ არ ემთხვევა ეს დიზაინერის მიერ, მაშინ ჩვენ ვეუბნებით დეველოპერს, უწერთ ანუ შეხარვეს, ვაფორმებთ ბაგს და უწერთ რომ ანუ ეს არ ემთხვევა ამას და გთხოვ ანუ გაასწორო. როგორ შეგვიძლია? შეგვიძლია რომ ვცვალოთ ან კონკრეტული კოდი თუ ვიცით მიუთითოთ და შევხედოთ როგორ ფერს მიიღებს ეს კოდი.
ან შეგვიძლია რომ აქედან ავირჩიოთ პირდაპირ, აი რაღაც პალიტრიდან ავირჩიოთ და დავაკვირდეთ როგორი ფერი მიეცემა ამ ყველაფერს, აი თქვა ავირჩიეთ ეს ფერი. ნახეთ, ამას ეწერია border color-ი. ან ძალიან ლოგიკური სახელები აწერია ხოლმე და თუ კარგად დავაკვირდებით, ძალიან მარტივია ამის გაგება აქ რა აწერია. აი ნახეთ color-ი. Color-ი თვითონ ტექსტის ის არის ფერი. ან ჩვენ შეგვიძლია ეს ტექსტი თქვა დავაწეროთ სხვა ფერად და აი აიყოს ეს და აი ნახეთ მოდი ბორდერი, ანუ გარეთან საზღვარიც შეუცვალოთ და ხა რა ფერს უფრო დავინახავთ ამაზე. მოდი შავი ავირჩიოთ, ეხლა ბორდერი არის მწვანე და შავი ავირჩიოთ, მაგრამ ეს ისეთი პატარაა, აი შეგვიძლია რომ თქვათ ეს ბორდერი გავადიდოთ. მოდი დავაკვირდეთ სად არის ამ ბორდერის აი ბორდერ რადიუსი, არა ეს რადიუსია. აი ბორდერი, ნახე 1 პიქსელზე არის დაყენებული და ჩვენ შეგვიძლია აქ ჩავწეროთ რამე თქვათ 4. აი ნახეთ როგორ გაბოლდა, ანუ უფრო გამსხვილდა ეს. ბორდერ რადიუსი რა არის? თუ არის 4, ეს ნიშნავს აი გვერდები ესეთი მომრგვალებული რო აქვს, ნახეთ, ცოტა ისეთი მომრგვალებული აქვს. თუ ამას გავზრდით უფრო, უფრო მომრგვალდება ეს, ნახეთ, უფრო მრგვალი გახდა, მაგრამ თუ 1 თქვა 1-ში და ნახეთ 4-ი გახდა. ეს ანუ ვაძლევს უბრალოდ იმის იმას, ხო შეიძლება ჩვენ თვითონაც რაღაც რეკომენდაციები მივცეთ ან დეველოპერ ბიზნეს ანალიტიკოს ან ვიღაცას, რომ ასე ხომ არ ჯობია რომ გავაკეთოთ. და აი ამისთვის ჩვენ შეგვიძლია რომ აქედან ჩვენ თვითონ გავუწეროთ სტილები და ნუ ერთი ის რომ შევადაროთ არსებულ დიზაინს და მეორე ის რომ ჩვენ თვითონ გავუწიოთ რაღაცა რეკომენდაცია თუ რამე არ მოგწონს და გვაჩვენება რომ დარღვეულია რაღაც და ჯობია რომ სხვანაირად გამოიყურებოდეს. ხო, აქ მნიშვნელოვანია რა არის, რომ ჩვენ თუ ამ გვერდს, ანუ ხო შეგვაქვს ეს ცვლილებები, ასევე აი ეს HTML-ის ელემენტები შეგვიძლია მოკიდოთ და გადავანაცვლოთ ადგილები, გადავანაცვლოთ რაღაც ესეთი სტრუქტურის მიხედვით, გადავანაცვლოთ. თუ დავარეფრეშებთ ამ ჩვენ გვერდს, ისევ საწყის მდგომარეობას დააბრუნდება როგორც და არავის არ უშლით ამ დროს ჩვენ რო შეგვაქვს ცვლილებები, საერთოდ არავის არ უშლით ხელს, ანუ ჩვენ კოლეგებს რომ ტესტირების პროცესში. ხო და კიდევ ესეთი ცოტა აი გარედან არსებული ჩარჩოები, აი ეს ხო თქვით ჩვენ ეს არის კონტეინერები ერთმანეთში ჩასმული. ნახეთ, რამდენი კონტეინერისგან შედგება ეს ელემენტი. აი ეს შიგნით, აი ეს პირველი რაც მოინიშნა, ცისფრად, ეს არის ერთი შიდა კონტეინერი. ამ შიდა კონტეინერს ჩვენ აქ თუ დავდგებით, აქაც შეგვიძლია რომ შეუცვალოთ ზომები, თქვათ, აი 14 ხო არის სიმაღლე და შეიძლება ცოტა გავადიდოთ, თქვათ 20. ავხადოთ და გახდება აი ცოტა მეტად მაღალი, აი გადით და შიდა ეს ცისფერი. ეს არის უკვე შემდეგი კონტეინერი. ნახეთ, ეს ხო იყო ეს. ეხლა გადავედით აი ამაზე, თქვა შიდა ამ კონტეინერზე. ამ კონტეინერს ანუ 4-ვე გვერდზე აწერია რა ზომები აქვს. ნებისმიერი ზომა შეგვიძლია ვცვალოთ და ეხლა აქ თუ ერთიან დავწერთ 0-ის, საერთოდ აღარ იქნება აქეთ მხარეს უკვე ნახეთ მოიწია. აი აქეთ აი ამ ჩანართმა მოიწია აქეთ აი გვერდზე. და ის შეგვიძლია რომ ნებისმიერი რაღაცა ვცვალოთ აქ, მაგრამ ეს ცვლილება არ ინახება და ექვემდებარება, ანუ დარეფრეშების შემდეგ ისევ ჩამოიყრება საწყის მდგომარეობაზე. მოდით ისე დავარეფრეშოთ და უბრუნოთ საწყის მდგომარეობას. როგორც იყო, ისევ გამოიყურება. ეს რაც შეეხება, რომ რა შეიძლება ჩვენ რომ ანუ რა შეიძლება გამოვიყენოთ ეს ჩანართი ელემენტი. კიდევ ახლა რა შეიძლება რომ გამოვიყენოთ ეს ჩანართი ავტომატიზაციისთვის შეიძლება რომ გამოიყენებოდეს. მე კარგად არ ვიცი ეს და უბრალოდ ვიტყვი მას რაც გამიგია ჩემი კოლეგებისგან რომ აქ როგორც ვიცით ავტომატურ ტესტების ხშირად გამოიყენება ლოკატორები იყენება ლოკატორებს და ისინი საჭიროა იმისთვის რომ მოძებნო რაიმე ელემენტი ანუ ავტომატურ ტესტებს რო წერ რომ იმ ელემენტზე გახვიდე ასე ვთქვათ და მიწოდე ამ ელემენტს ამ ვებგვერდზე და ეს ლოკატორები არ ფსებს ბევრი და შეგვიძლია რომ აი ამ ლოკატორზე გავიდეთ რაი ანუ ავიღოთ ამ ლოკატორის გასასვლელი გზა ასე ვთქვათ. ნახეთ როგორ შეიძლება ანუ ლოკატორები არსებობს ID, კიდე name, X-pass-ი და რომელიმეზე თუ დავდგებით, აი მაგალითად ამაზე რომ დავდგეთ, გამოვიძახოთ კონტექსტური მენიუ და დავაჭიროთ copy-ს, copy-ში აი ესეთი ის გვაქვს ნახეთ, copy paste და copy paste თუ დავაწვევით, აი ესეთი რაღაც დაკოპირდება და აი ამ გზას ჩემს მე სხვა გახსნილ ტაბს ხედავთ ხომ ახლა? იმ ტაბზე ხوار დარჩა რომელზეც ვიყავი. ჩანს. ხო, ჩანს. ხო.
ინფორმაცია გადაეცემა, ნახეთ, აი რაღაცა ის გზაფესი გადაეცემა. ეს ცოტა ისეთი მარტივი ის არის და მოდი შიგნით ჩავშალოთ უფრო და შიგნიდან ამოვიღოთ, აი უფრო შიდა გზა ამოვიღოთ, ეს ფესი ამოვიღოთ უფრო შიდა, ნახეთ. სათან ის კოპი და აი ამას თუ ესე დავაწვევით. აი ამას იყენებენ ხოლმე ავტომატურ ტესტებში, აი ესეთი ისეთი. ეს რაც შეიძლება რომ მეტი მე ავტომატურ ტესტერებში ტესტირებაში ჯერჯერობით არ ვარცლი, ამიტომ შევიკავებ მეტი განმარტებებისგან. უბრალოდ ვიცი რომ ამაში გამოიყენები. მოდით ახლა გადავიდეთ შემდეგ ჩანართზე, ეს არის კონსოლი. ახლა რას ინფორმაციას გვაძლევს ჩვენ კონსოლი? კონსოლში ჩვენ ხედავთ ერთი ის, რომ ჩანს აი აქ არსებული ფრონტის შეცდომები, ინფორმაცია და გაფრთხილებები. აი ნახეთ, აი ეს ისინი გვაქვს კონსოლში. ანუ მაგალითად ვერ ჩაიტვირთა რამე სურათი ან ფაილი ვერ ჩაიტვირთა, აი ამის შესახებ ეს გაფრთხილებები, ერორები და ინფორმაცია არის აი ამ კონსოლში გამოტანილი. კონსოლში თუ ხედავთ ჩვენ აი ამ წითელ ერორებს, აუცილებელია ასეთი ერორების შესახებ ინფორმაცია მივაწოდოთ დეველოპერს და დაუფიქსიროთ, თუ გვეტყვის რომ ეს ხო რაღაც ხარვეზია, ანუ დაუფიქსიროთ კიდევაც, ალბათ ხარვეზია ყოველ შემთხვევაში და დაუფიქსიროთ ხოლმე დეველოპერს. ჩვენ არ მოგვეთხოვება ახლა დიდი თუ აი ეს ისინი ერორ კოდები და ისინი აი აქ გავარჩიოთ, მაგრამ შეგვიძლია უბრალოდ აი ეს დავაკოპიროთ და თვითონ იმ გაფორმებულ ბაგში აი ეს დაკოპირებული ინფორმაცია ჩავსვათ, რაც დაეხმარება. დარეჯანი ეტყობა გაითიშა და შემოგვერთდება, ისე დავალოდოთ რამდენიმე წამი. სანამ დარეჯანი შემოვა, ვისარგებლოთ ამ მომენტით და გაგვიზიათ როგორ მოგწონთ შეხვედრა, რამდენად პრაქტიკულია თქვენთვის და რამდენად იყენებთ იმ ხელსაწყოებს, რასაც დარეჯანი გიზიარებთ ამ ვებინარის მეშვეობით. აი ახლავე შემოგვერთდება დარეჯანი, ვესაუბრე და ახლავე შემოგვერთდება, ბოდიში გიხდით ამ ტექნიკური ხარვეზისთვის. ძალიან დიდი ბოდიში, მეგობრებო, არ ვიცი ხარვეზი იყო რაღაც, გავითიშე და გავაგრძელებ პრეზენტაციას. გავაზიარებ ეკრანს და დამიდასტურებ ვინმე ჩემი ეკრანის გაზიარება და გავაგრძელოთ. დაახლოებით მითხრათ, ანუ ერორებზე ვლაპარაკობდით, კონსოლში გამოტანილ ხარვეზებზე ვსაუბრობდით და ეს მაგ დროს ვიყავი ჩართული თუ არა? კი, ერორებზე თქვი. კარგი, მაშინ უბრალოდ გავიმეორებ, რომ კონსოლში ჩვენ ხედავთ ფრონტის მიერ დაგენერირებულ ხარვეზებს, ინფორმაციულ შეტყობინებებს და ზოგადად ვორნინგებს, ანუ გაფრთხილებებს. და შეგვიძლია რომ ჩვენ აქ გავფილტროთ ეს ყველაფერი და მხოლოდ გამოვიტანოთ ან ერორები, ან ვორნინგები, ან ინფორმაციული მესიჯები. გარდა ამისა, აქ კიდევ რას ხედავთ ჩვენ, ნახეთ? ჩვენ აქ ხედავთ კიდევ აი ასეთ ადგილს, სადაც თუ ვიცით JavaScript-ის
rame ena. Შეგვიძლია რომ აი აქ გავუშვათ კოდის რაღაც პატარა ელემენტები და ნუ თუ რაღაცა ჩვენ თვითონ გავაკეთოთ აქეთ. ანუ აი მაგალითისთვის რომ მიგახვედროთ რა შეიძლება. ეხლა არ მოეთხოვება ეს ტესტერს, მაგრამ უბრალოდ რა შეიძლება რომ აქედან გავაკეთოთ, უბრალოდ გაჩვენებთ რისი შესაძლებლობა არსებობს. აი მაგალითად თუ შეგვიძლია რამე სხვა ვებ გვერდი გავხსნათ მაგალითად JavaScript-ზე დაწერილი კოდით. აი ესეთი window open web navigator და რა გაგვიხსნას? გაგვიხსნას მაგალითად Google-ი. მთლიანად უნდა ჩავწეროთ. ეს გვერდი. და მეჩეთ enter. enter-ს დავატარებთ, აი ესე ნებისმიერი რაღაც გაიხსნება, რა ბრძანებაც მივეცით, ან შეგვიძლია რომ დავწეროთ აი აქ ესეთი ბრძანებები. ისე კიდე ნახეთ როგორი რაღაც შეიძლება აქ რო გავაკეთოთ. ჩვენ ელემენტების ტაბში არსებულ ელემენტს შეიძლება მივწვდეთ აქედან. თუ ვიცით ანუ შესაბამისი სათეს JavaScript-ის ენა, შეგვიძლია რომ აი ამ ელემენტზე გავიდეთ, მაგალითად ეს დოკუმენტით მივმართავთ ყოველთვის. Get element მივცემთ. მენ აი ბაი ID, მაგალითად მოუძებნოთ ახლა იქ ID, რამე ID მოუძებნოთ, აი აქ თუ არის რაიმე ID. ნახეთ. და ამით გავიდეთ. თუ სადმე ხედავთ ახლა ID-ს. აი ნახეთ, აი აქ არის ID. აი ეს ID დავაკოპიროთ და შეგვიძლია აი ამ ID-ში აქედან თუ ვიცით ID, გავიდეთ ამ ID-ზე. ეს ინტერს ვაწყობთ და აი ზუსტად ის ამოგვიგდო ეს ელემენტი და ამ ელემენტზე შეგვიძლია რომ აქედანაც გადავიდეთ. ახლა თუ დავაწყობთ კონტექსტურ მენეს URL element და გადავალთ ელემენტის ტაბში. Ну, ეს არ მოეთხოვება ტესტერს, უბრალოდ ინფორმაციისთვის, რომ აქ შეიძლება ესეთი სკრიპტების დაწერაც, რაღაცა გასუფთავება. აი ასე გავასუფთავებთ და ну консольში სხვა მეტი ისეთი არაფერი არის გარდა ერორებისა ტესტერისთვის. დეველოპერისთვის ძალიან ბევრი რამ არსებობს ამ ჩანარჩში. ხო გადავიდეთ შემდეგ ჩანარჩზე, ეს არის source-ი. Source-ში რა ჩანს? ნახეთ, source-ში ხედავთ ყველა იმ ფაილს, რომელიც დაკავშირებულია ჩვენ საიტთან. მაგალითად, ჩვენ საიტზე აი არსებობს ხომ ისეთი საიტები, სადაც განთავსებულია ამინდის შესახებ ინფორმაცია, ან ვალუტის შესახებ ინფორმაცია, აი ეს ფაილებად იქნება აი ამ source-ში მოცემული ყველაფერი. აი მაგალითად, ხა აი აქ Vendo ხო იყენებს TBC-ის რაღაცასაც იყენებს, ხო? აი აქ შეიძლება ფაილებს თუ კარგად გადავხედავთ, ხო? შეიძლება მოვძებნოთ აქ სადღაცა. აი აი ნახეთ TBC-ის აი აქ რა არის, შევხედოთ, ჩავიხედოთ. TBC-სგან მაგალითად იყენებს SVG, ანუ ფოტოს იყენებს, ნახეთ აი ამ იმას იყენებს TBC-სგან, OPAS-გან იყენებს, აი კიდევ არის TBC-სგან რაღაცას კიდევ იყენებს, ესეც ფოტოს, აი ასეთ ფოტოსაც იყენებს, ანუ მიწოდებული არის TBC-სგან და აი აქ რა ფაილებსაც იყენებს, ყველა ფაილი გვაქვს აქ მოცემული. კიდევ რისთვის ტესტერი ამ ჩანარც არ იყენებს, მაგრამ დეველოპერი იყენებს ძალიან კარგად დებაგისთვის, ანუ აქ არის მოცემული JavaScript-ის კოდიც, ანუ დეველოპერის მიერ დაწერილი კოდი არის აქ მოცემული და ამ კოდში შეუძლია დეველოპერმა დებაგი გააკეთოს. აი ნახეთ, ეს არის JavaScript-ის კოდი, აი ამ common-ის, ანუ საწყისი page-ის და აქ შეუძლია დასვას breakpoint-ები დეველოპერმა და დებაგი გაუშვას და დადებაგოს ეს და აქ შეტანილი ცვლილებები უკვე შეიძლება რომ შეინახოს და ანუ კოდშიც შეიცვლება, ანუ ჩვენ ხო ელემენტებზე რამის რაღაცას რო ვცვლიდით ჩვენ თვითონ ის დარეფრეშების შემდეგ არის ახებოდა, მაგრამ აი ამ source-ის ჩანართიდან დეველოპერ თუ რამე ცვლილება შეიტანს თავის კოდში, ხო? ეს ცვლილება შენახვადია და შეიძლება რომ ცვლილება შევიდეს აქედან არსებულ კოდში. სხვა მეტი აქ კონტესტერი სხვა რაფერს ვერ გამოიყენებს. მოდი გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი ეს არის network-ის ტაბი. Ну, network-ის ტაბი ერთ-ერთი ესეთი ინფორმაციული და ტესტერისთვის ძალიან საჭირო ტაბია. აქ რას ხედავთ ახლა ჩვენ? აქ ხედავთ
ჩვენი ვებგვერდის მონაცემების მიმოცვლას სერვერთან. ანუ კლიენტი რას აგზავნის სერვერთან და სერვერი რას უბრუნებს კლიენტს, აი ყველაფერს ამას, ამ ინფორმაციის მიმოცვლას მეთოდების სახით, ანუ API-ს გადაცემა, რა გადავეცით, რა დაგუბრუნა სერვერმა, ყველაფერს ამას ხედავთ ჩვენ. აქ იტურთება ყველა ტიპის ფაილების ეს მეთოდები და ანუ გადაცემა და response request response-ები ყველა ტიპის, იქნება ეს სურათი, იქნება ეს ფონტი, თუ აი ის რაც ჩვენ API-ისთვის გვჭირდება ხოლმე რო request-ები რო გავახსენოთ login-ების მოთხოვნა, აი ყველაფერი გვაქვს აი აქ ჩვენ მოცემული აი ამ ჩანაწერების სახით, ანუ call-ები ასე ვთქვათ, გამოიძახება ეს call-ები. ეხლა მოდით გავიხილოთ ეს ტაბი მთლიანად. Semodan davicqot, ai es tsiteli ghilaki, es nishnas recording-i. Recording-i ras nishnas, ro ai ak chven rasats vkhedavt am chanatserebs, es aris qoloferi log-ebi, ilogeba es chveni ai ro davarefreshebt, ai mas nakhat tu es es gasuptaveba da tu gavasuptavebt da davarefreshebt, ai ak modis uqe ra itvirteba ai am webgvardze, qoloferi es ilogeba. Tu chven gamovtavt ai am recording-s da ise davarefreshebt am chven gvards, araferi log-ebi ar gvekneba shenakhuli. Ჩვენ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ, რომ რაღაცა დროს გავაჩეროთ ჩაწერა და დავინახოთ, ანუ თუ ცოტა გვინდა დასაწყისი ლოგების რომ გავაჩეროთ და აღარ დანარჩენის მეტი აღარ ჩაიტვირთოს. შეგვიძლია ამას თუ გამოვთავთ და დავარეფერეშებთ ჩვენ ვებგვერდს, არაფერი ლოგები აღარ წამოვა. ანუ აღარ ილოგება ჩვენი ვებგვერდი, ლოგები არ გვაქვს ამ ვებგვერდის შესახებ, მაგრამ ძირითადად დეფოლტად ჩართულია და რა თქმა უნდა ჩვენს გვჭირდება ეს ლოგები. ეს როგორც ვთქვით არის ამის გასასუფთავებელი, ამ ლოგების გასასუფთავებელი, ეს ფილტრი აი აქ არსებულ ველს ხურავს. Ну ეს ძებნა ვიცით რომ შეგვიძლია აი აქ არსებული ლოგები დავძებნოთ დასახელების ანუ თი იწება და შემცველობის მიხედვით. Შემდეგ არის preserve log. Preserve log ეს არის როგორი რაღაცა ისეთ პროცესის ლოგირება, ანუ ლოგების შენახვა სხვადასხვა ვებ გვერდებზე გადასვლის დროს. ანუ დეფოლტად ეს გამორთულია ხოლმე, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეს ჩავთოთ და დავაკვირდეთ, როგორ ინახება ერთი გვერდის ლოგები და შემდეგ მეორე გვერდის ლოგები. Disable cache, ეს არის ანუ ბრაუზერის cache-ის გამოყენება და გამოვიყენოთ თუ არა cache-ირება, ბრაუზერის cache-ირება და შევადაროთ ერთმანეთს, რომ როგორ იტვირთება ჩვენი ვებგვერდი, მაშინ როდესაც არ არის ეს ჩართული, ანუ cache-ირება ბრაუზერის და როდესაც ჩართულია, საოცრებელია, აი ამ ის გატესტვა, რომ cache-ირების და cache-ირების გარეშე გატესტვა. კიდევ რა არის აქ საინტერესო? ნახეთ, აი ესეთი ფილტრები არის აქ დადებული. ხა ეს რა არის? ჩვენ ყველა მეთოდს აქვს თავისი ტიპები. აი აქ ხედავთ ტიპებს. ამ ტიპების მიხედვით შეგვიძლია დავაყენოთ ფილტრები. აი აქ არის მოცემული. თავდაპირველად დეფოლტად დაყენებულია all, ანუ ყველა ტიპი მონიშნულია. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეს ტიპები დავფილტროთ. პირველი რითიც შეგვიძლია დავფილტროთ, ეს არის XHR. XHR ეს არის პირდაპირ სერვერზე აგზავნის, ანუ პირდაპირ სერვერზე აგზავნის და იღებს მოთხოვნას პირდაპირ სერვერიდან. ანუ ჩვენ ძირითადად ტესტირების დროს აი შეგვიძლია რომ აი ეს მოვნიშნოთ და აქ არსებული ლოგები გავშიფროთ ხოლმე და გამოვიყენოთ ხოლმე, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის ის ლოგები, რაც ჩვენ გვჭირდება API-ს ანუ ნახვისთვის. შემდეგი ფილტრი რაც არის, ეს არის JS, ანუ JavaScript-ის ფაილები აქ დაფილტრული. აი ესე ლოგიკურად თუ გავყვებით, ანუ აქ CSS-ის ფაილები, სურათი ფაილები, მედია ფაილები, ფონტის და აი ეს მითხა უბრალოდ გავამახვილოთ თქვენი ყურები, რომ დოკი რა არის, იცით? როდესაც ჩვენ აი აქ ზემოთ ველში ჩავწერთ URL-ს, რო ჩავწერთ და enter-ს რო დავაწვევით, ეს არის როდესაც კლიენტსა და სერვერს შორის დამყარდა აი ინიცირება რო მოხდა რა, პირველი კონტაქტის დამყარება და აი აქ ხდება მაგისი დალოგირება მაგ ფაილების. VS ეს ახალი ტექნოლოგია არის შედარებით. მაგრამ მახსოვს ახლა რა უშევრო. Ну, მოკლედ შეგვიძლია აქედან ნებისმიერი ტიპის მოთხოვნების გავფილტროთ და ისე ვიხმწვანელოთ. კიდევ აქ რა არის საინტერესო?
Așa că dacă vedeți Twitter, n-ați chenat erși răhteba. Am găzduit o cadmă de urt, rând de răsună mi-a acționat urătreba pe urătrici. Pe urătrici, unde mi-a acționat urătreba, imi așa. Es file biro itvirteba, da, es motxone biro itvirteba iac. Am titol motxonas, hetatrom acs, scădeșc parametri. Unde și-au credat este dimensional van, iar cel sau titoli, rumeli mi motxona, zălian didi xani xomar itvirteba. Es machone belik neba, imisaro, tu Credat tu ara, acum sîi te dîdi mutzulob am romelime files da. Credat tu zâlian dîdi xani, credeba mîsici chatorta. Outsile beliara miumarto developers da. Moaxtinat am chatortole mutxonistu files optimizatia movit xotra. Imitor es gamodisiso chuen site. Mumkhonebel ze morgebuli ert-erti parametri ari is ro chveni saiti strafat itvirtebodes da vkhedat ro ragatsa romeli gatsa elementi anu tsrgunavs anu aferxebs amis chatvirtvas sichkaris aferxebs da mtliani saitis chatvirtvas ratkomaunda anu ferxteba da es ari zalyan iseti informatsiuli ro ak davakvirdet ra dros andomebs titeuli elementi da khomar ari zalyan didi dro mondomobis romeli me elementze anu chatvirtvis ekha is dro ramdeni unda iqos elts albat anu chet Ami, nu, albat cu cam o stilă bieș mi-credit modi, s-a înșelit, dar tot ce tocmai a trecut de tips, ca nu fiu o să analitic, o să analizez un produs, un altă analiză, mi-va da tot informația, dar ca nu fiu. Ideea ura și șeit liberă este network, este trafic, am o virenot. Modit ca și proteha este Twitter raris, ha? Este aris HTML mutxovnebi, ai am name și cuteba HTML mutxovnebi. Metodii vhedavt, metodis, monetizmebis, gaxamnis tipebi aes. Anu metodii ra tipit gaxamna. Getit, anu akarse zamoden misi tsnobili metodebi aris gaxamnis tipebi aris. Geti, puti, diliti, posti, es rats albat qolam vitsit chven. Statusi es aris mutxovna ro gaxamna da სოხიროთ ამიბრუნდა სერვერიდან მაშინ ენიჭება ეს სტატუს კოდი ანუ სერვერის მიერ დაბრუნებული კოდი არის ეს სტატუსის კოდი ეს სტატუს კოდები შეიძლება იყოს რამოდენიმე ტიპის ანუ ძირითადად არსებობს აი ერთიანზე დაწყებული სტატუს კოდები რომელიც ნიშნავს ინფორმაციულს მე ვეცდები რომ მე ჩვენ იმის ბოლოს ჩა ან ახლა ვე შემიძლია რომ ჩავყარო რა ტიპის სტატუს კოდები არსებობს ძირითადად როგორი სტატუს კოდები არსებობს აი ხუთი ტიპის ხუთი უკეთ შეიძლება რომ დავაჯგუფოთ ესეთი სტატუს კოდები მოდით ჩავაგდებ მე მიმოწერ რაში აქვე აი ამ სტატუს კოდებს და გადახედეთ ეს არის ერთიანზე დაწყებული სტატუს კოდები ერთიანზე დაწყებულება ეს არის ინფორმაციული სტატუს კოდები, ორიანზე დაწყებულები ეს არის წარმატების, ანუ რომ ჩვენი მოთხოვნა გაიგზავნა და დაგუბრუნდა რომ წარმატებით შესულდა ეს რაც ჩვენ გვინდოდა, ის წარმატებით შესულდა. სამიანზე დაწყებულები ეს არის redirect-ის ტიპის სტატუსები. ოთხიანზე დაბრუნებული ეს არის ძირითადად შეცდომაზე მიუთითებს და ეს არის ჩვენს მიერ გადაცემულ მოთხოვნაში არსებობდა რაღაცა შეცდომა, აი მაგალითად არ გადავეცით სწორად ან ლოგინი ან რაღაცა პაროლი ან რაღაც აქედან გადაცემულ მოთხოვნებში არის რაღაცა შეცდომა და 500-ების შეცდომები ეს არის უკვე სერვერზე არსებული შეცდომები ანუ რაღაცა არ მუშაობს ან ბექში რაღაც თქვათ SQL-ის რამე ეს დაეცან რაღაცა სერვერი არ მუშაობს აი ესეთი ტიპის ერორებია სერვერის ტიპის ერორებია 500-ები და ვაკურდებით ჩვენ აქ ვხედავთ ხო სტატუს კოდებს. Კიდევ აი ეს ტიპი წეღა ვახსენეთ უკვე რაც არის ეს ტიპი, რომ ანუ ენიჭება ფაილს აქვს თავისი ტიპი, რომელიც სისტემის მიერ ენიჭება და ჩვენ ვერცვლით ამ ტიპს და ამიტომ აქ რო ფილტრავთ ამ ჩვენ ტიპის მიხედვით, ეს უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს უკვე სისტემური გაფილტრა რა და არა ჩვენს მიერ ხელით მიიჭებული. ხა რატო გამომახვილი ამაზე ყურადღება იცით, რომ აი ეს მეთოდები რაც არის გეთი პოსტი შეიძლება კი არის სტანდარტი და არსებობს რომ გეთი რა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ ფუთი დილითი, მაგრამ შეიძლება დეველოპერმა
გეთის დროს გამოიყენეს თქვა პოსტი, მე დავინახავ ხო თქვა პოსტის ის არის აქ გაწერილი და ასევე სტატუს კოდები შეიძლება ერორი, აი ხო ნახავთ ჩვენ ერთ-ერთ მაგალითზე რომ მე რომ ვამბობ რომ 400-ები არის თქო ჩვენს მიერ გადაცემული, ანუ კლიენტიდან გადაცემული ინფორმაცია შეიძლება რაღაცა უზუსტობა და ვერ მოიძებნა რაღაცა ანუ კან სერვერზე, ასეთი ერორები ძირითადად უნდა გაიწეროს 4-ანის 400-ებში, მაგრამ შემხვედრია საიტები ამ დროს რამდენიმე კან ნახა 500-ის ბრუნდება ამ შემთხვევაში. ანუ რატო ესე იგი ეს არის customize, ანუ ხელით შეგვილია ეს ყველაფერი დავაყენოთ, რომ აი რა სტატუსი დაბრუნდეს, მაგრამ არსებობს სტანდარტები, რომელიც უნდა დაიცვა დეველოპერმა და ნუ მიმართოს, ანუ იხემძღვანელოს ამ სტანდარტებით. Და კიდევ რისთვის შეიძლება აი ხედავთ, რომ რა მოცულობა აქვს აი ამ ფაილებს და რა დრო მოადუმა ამ თითოეულმა ფაილმა ჩატვირთვისთვის, ამ მოთხოვნა ამ ჩატვირთვისთვის. Ეხა თუ რამე პატარა მაგალითივით გავარჩიოთ, კიდევ როგორ ანუ თითო ერთი მოთხოვნა განვიხილოთ და ამ მოთხოვნაში რას ხედავთ, შეგნით მომდი შევხედოთ და ჩვენ კიდევ ეს მოთხოვნა რაში შეიძლება რომ გამოვიყენოთ. ამ მოთხოვნიდან ჩვენ შეგვიძლია ავაწყოთ API. ანუ მოთხოვნას როგორც ვიცით აქვს გარკვეული ესეთი ჯენერალში გვაქვს URL-ი, რომელსაც ვიყენებთ ხოლმე API-ს აცოცხობად. თუ ვინმე ეს გიმშავეთ პოსტმენში, ვიცით რომ იქ აუცილებლად უნდა გადავცეთ URL-ი. აი ეს URL-ი აი აქეთან შეგვიძლია რომ request URL-ი როწერია, ეს ამოვიღოთ, ჩავაკოპიროთ და ანუ ასე ავაწყოთ ჩვენ API. და ასევე კონდა ხოლმე აი აქ ქვემოთ იყო ხოლმე ინფორმაცია ჩვენ რას გადავცემდით ხოლმე, რა პარამეტრებს გადავცემდით ხოლმე და ეხლა ამ ბოლო დროს შევამჩნიე რომ ეს ზუსტად payload-ი იყო აი აქ ქვემოთ და ეს payload-ი ცალკე გაიტანეს მაინც ვარ დაგაბნიოთ და აი აქ არის ეხლა მოცემული ის ინფორმაცია რას გადავცემთ ხოლმე. მოდით კონკრეტულ მაგალითზე ნახოთ და უფრო მარტივი იქნება ჩემთვისაც ახსნა ამ ინფორმაციის. მოდი გავაკეთოთ ამ ჩვენ Windows site-ზე დალოგინება. და შევხედოთ რა მეთოდი გამოიძახება და ის მეთოდი გავარჩიოთ უკვე. აი აქ ამას თუ ბოდიში რაღაცა დაიჭედა. ხო, აი დავაჭირე ხა დალოგინების რელაქს და თქვათ რაღაცა ა დამახსოვრებული მონაცემები გა. მოდით გავასუფთავოთ ეს ჩვენი request-ები და ახლიდან გამოვიძახოთ. მოდი არასწორი გადავცეთ არასწორი პაროლი და დავაჭიროთ შესვლას. ანუ ახლა გამოიძახება ერთ-ერთი API მეთოდი, API-ის მეთოდი, გამოიძახა ეს ლოგინის მეთოდი. ნახეთ, ეს არის პოსტი. ანუ ჩვენ რა გადავეცით, ახლა შევხედოთ აქ. ეხლა მე აი წეღან რასაც ვამბობდი, ნახეთ, ეხლა წესით აქ უნდა დაბრუნებული იყო 400-იანის ერორი. აი თუ შევალთ თქვა ბიბლუსის საიტზე და იგივენაირ რაღაც ოპერაციას გავაკეთებთ, იქ სწორად არის 400 ეს 404 თუ რაღაც ესე 400 400-ებში ბრუნდება აი ასეთი სახით არასწორად გადაცემული პაროლის შემთხვევაში გვიბრუნდება 400-იანი შეცდომა, კოდი. ეხა 500-ია, მაგრამ ნუ ეს მეჭება რომ ეს იყოს სერვერის ერორი, ეს უფრო რაღაცა ჩვენგან გადაცემულ კლიენტის მიერ ერორს გავს, რადგან ვიცით რომ ეხა მუშაობს საიტი და ჩვენ გადავეცით არასწორად პარამეტრი ერთ-ერთი, ანუ პაროლი. აი აქ ქვემოთ ეს არის URL-ი, რაც ანუ გაიგზავნა. და აი აქ ქვემოთ იყო ხოლმე ეს ინფორმაცია ჩვენ რა პარამეტრები გადავეცით და ეხლა გატანილია აი აქეთ ტაბში და რა გადავეცით უყურეთ. ესე იგი user-ში ჩვენ გადავეცით username-ში აი ეს ტელეფონის ნომერი და password-ში აკრიფე 123. ასევე აქ გვაქვს ანუ ტოკენიც მოაყოლა. API-ს აწყობისთვის აი ამ JSON-ს ვიყენებთ აი ესე მოთ რაც არის და აქ მით შეგვიძლია რომ ბოდიში ანუ ჩავწეროთ ეს ჩვენ JSON-ი, ნუ სტრუქტურა მიცეთ როგორც არის საჭირო და ეს არის ის რის მიხედვით და ჩვენ შეგვიძლია ავაწყოთ post API. ანუ გადავცეთ URL-ი ჩავწეროთ ბოდიში გავწეროთ ეს და შემდეგ უკვე ცვალოთ ხოლმე აქ არსებული პარამეტრები. ეს შევინახოთ ჩვენ კოლექციაში სადაც გვექნება ეს მეთოდები და შემდეგ ცვალოთ ხოლმე როგორც ანუ სხვადასხვა user-ით შეგვიძლია ხოლმე რომ იქიდან API-ები გავტესტოთ.
Preview și era ceas, n-a fost ce răspunsi și au fost. Răspunsi are să cu pasuhi, rați ce în payload ce hoari, rați ce în cadaveți, dar răspunsi are să rați să dagui pruna server ma pasuhi. Aia este zalian gzeli pasuhi, e hai să rogoți hai dat, da, e pasuhi, e zalian este da vine hot la conurat, ce tu ca să gebi, toalist tu ca să gebi, ah, cmatat, cadaveți aia cu preview și da, hai dat, rați dagui pruna, ro, mohare bil sa helien paroli, are storiau. E hai tu la mese, țariel să dat o website. Trebuie să tundă dami prunos și să bami si șet robineva. N-a hot abaraz dacă prunepsi. Am și-am trăuași. Ara prițar dacă pruna. Apa, ai să ți-a tot testat o țarieli, când am trus dacă prunos. Ara, este că frontieris n-a hot și-a zgudua cea de bulită, becam de armitises. Dacă sunt atât mici și aris, robeki se șezgutuie bitru gaut, este o sora de mici și cuce de bacero, avat scot API, aia mothovne bit. Da, gaut este tot pex, aș se gustoare, de stoare șezgutuie binahat, aia masru țarieli, me, pex, să vă rog, este o academ, s-ar tot ari zahep să ara pe spexi, da, academ gamom dinare, anu me hobci de baro, și vă mulțumesc, stoare tari stoare, pex, da, de buli, validație, bia nu este șezgutuie bi, amistui sau ați copii, academ, amistui, mihadu, ai API, este gaut este o cu API. Ti gaut este o scădere cu acel set cu scamo, NB cam ce am becis, șes cu tebi, stora tari, stora gazeri. Întoarcă că din armii șef, tuitonez, validația de sprânci. Nahe teha, sama se birova SNM, sama sepsi, redirecte biet, cu anus, scoagan gada mi se amarteba. Metu ak dau login de pe Google, se countit, ak dau in aha, ce anus, și sama sians, nahe. Ai, ro, anu, mohta, gada mi se amarteba, anu, i renebs Google se autorizația, nahe, da, gada mi se amarta. Voi este ce ne stava de tu cehan. Voi te dau de tu cehan, magi to, gada cu ana, akit. Ai, hai, dau tro, sama sori gama, ci da, ho, ai se vei Wikipedia, i renebs, ce ro, au cripat Wikipedia org, tu da, cu de bit network, ai, cu intuit, așa, gliat mere, nahot, au ce le vot gama, ci deba, sama sertian, sama sori, imbrat, o imitor, localizația, smihedui, tih sneba, da, anu morge bulia, ce ai, nu, ana zeda, ahtas redirect, anu, im corne, smihedui, tih deba, anu metod, și, hai, dau tro, sama serti, status codic, cu ibrun deba, da, i renebs redirect. Gargit, modiha. Șemdeki, acveg, a, kidera mi duda, ce ti metka, a care se seti chanarti, timingi. Timing și ce am detalurat, hedat, rad rodaci, irda, arsebul, metodis, chaturtvas. Rogit hrarot, ro, aiam timing, test erebi, hrarot, eneben, an, esigiu, erat performance test ireba. Performance, albat, cu developer, ebi test, ame, homara, ai mi-am bolus, mi-am condat, sa cu targam, mi-am stil, bas, ca vizieret, rașem, tu am condat, aiam timing, rași, cam uvi, enero. Optimizația, ca, ete, serterti, calamnis, an, views, ce, roit, uște, bude, document, ebi, ca, ete, aiam chat, uște, optimizația. Mem, itre, developers, romeli, metodic, izahe, aiam chat, uște, șemovedi, ac na tava kurdi randomni tsotsit khov da anu ai es chaturtvas da vakurdeboti ro jamshi mere ra dro da kharcha da rogor midio da es anu nebis titouli elementis chaturtvebi anu ragatsa etapo privat titurtvebot da jamshi ra dro chirdeboda mere me es shevadare anu tsavedi tsina versia avige buildis da ikat shevadare zustat igive environmenti anu garemo sheukmeni igive dokumentebi autvirti is raodenoba da ikat shevadare anu tsina versiashi vnakhe ro rogor mushaobda es amis chaturtvis amvelis chaturtvis optimizatsia rogori iqo performansi rogori iqo da moaghdini shedareba arsebultan da shevkheda ro sakmaot iseti gazrdili iqo es zarmadoba da kargi shedegi moqts anu moaghdina soret developerma es optimizatsia amistvis gamoviqenet ore mgoni ro უფრო ხშირად ამ პერფორმენს ტესტავენ ისინი რა ქვია დეველოპერები და არა ტესტერები. აქ კიდევ რა შეგვიძლია ამ აპში გვაქვს კიდევ ხო აი ეს არის აქ კიდევ მნიშვნელოვანი. Networking, anu interneti. Ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ასევე ეგ დივაისებზე რო საუბრობდით, აქაც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ იგივე ტიპის
internetis sicicare va regulirot. Da, da, vina hot rogor hteba, am ceni metode biscamuța hebeda chat-ul tua file bis, da, balui sicicare sinternetis, da, zustat offline-i șem hoși, a cat vacu de bitima s offline-i jos. Rami dacă și rebulisni, are storat hora i se heba rogor cam uciteba tu client se kne, mum hoareba se kneba da, balui sicicare sinternetis, vacu de bit rogor chat-ul uciteba e swebgordi, anu, rasta ina haus am webgordi, și el va i se da i crashos. Webportul este atât, anu, răgătă ară sasurueli os, anu, vizualul ăta, cam auțilebelia, ro es cam uva storot, es haruezi. Asta e că de ristu șezile, bai, citro, xinat este răgătă guciune bachum, ru ce răgătăm gana, ta ho, ecraze, act și gule ce avut dabal internet ze cadavu, anu, es nel nel la daiți, apta i davi ce zust atim răgătă, srați ce un mugu ce un aro, davi nahet, da, developers verunt, ce prac răgătă, arest orat, anu, gamut, anil, informația vizual. Și voi le-ați dau ici, da, anu, va ce nu, mereu cu clinica, da, o da, va ce nu, test developers. Aia că zemot hteba, sunt atâia web-uri distros, chat-uri tu aia că. Radros, romeli, rogur cam ui urebota, ce ni s-a ieșit, aia mă studau acolo, David. Rogur, tata. Oh, yes. Oh, snatul. E de burger. Cadă cu octep secret. Da, e că are armadoba, magram aia performance, rauci, ce ha, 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 application-i da rahdeba application-ში. Application-ში ეს არის ასე თქვა საცავი რაღაც რაღაცა ფაილების. Ძირითადად application-ს ტესტერები ვიყენებთ იმისთვის რომ ნახოთ აქ არის ინფორმაცია cookie-ს და cache-ის შესახებ. Ანუ თუ ჩართული ამ ბრაუზერში cookie cache-ირება, ანუ რა ინახება cookie-ში, ვიცით რომ ინახება ინფორმაცია მომხმარებლის შესახებ, ანუ user-ის შესახებ. Ანუ მე რო შევედი და login-დი, ანუ ჩემ შესახებ ინფორმაცია ინახება აქ ინფორმაცია და შეიძლება რომ ეს ინფორმაცია ნახოთ რა შეინახა მომხმარებლის შესახებ. Და ასევე cookie-ში cookie-ში ინახება, cache-ში ინახება ინფორმაცია თავად web-გვერდის შესახებ. Ნახეთ cookie-ში რა შეიძლება რომ გადავამოწმოთ. Ჩვენ ტესტერები ხო ხან ერთი user-ით შევდივართ, ხან მეორე user-ით შევდივართ და ვთქვათ შევედი ერთი user-ით და გადავდე ხო შევედი მეორე user-ით და რაღაცა არ იქცევა ეს ისე როგორც რაღაც წუბომები არ მაქვს ისე როგორც უნდა მქონდეს და შევხედავ მე აქ შევალ application-ში შევხედავ რომ ხომ არ ჩარჩე შემთხვევით აი დაკეშირებულში ხომ არ წერია ისევ რომ იყენებს იმ ძველი user ID-ს ან რაღაცას იყენებს და გავასუფთავებთ მაშინ აქედან, ხდება აი აქ ეს სწრაფად ხდება, ცალკე რო არ გავიდეთ და ბრაუზერში არ ვეძებთ, აქედან შეგვიძლია ჩვენ გავასუფთავოთ ეს cache-იც და cookie-იც, ნახეთ, refresh. Ეს როგორც კონდო clear-ი. Ai clear. Da, o să văd clear, asta ca o să obțină un timp ce ar să vă lac. Dar ce anis chmat, ce am tânăris mis tu, scop tânăris mis. Ce am tânăris mis, e treaba ei sau caide dan.
ეხლა დავუკავშირდები მეგობრებო და შემოვა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ონლაინ შეხვედრებს აქვს თავისი პლუსები, აქვს თავისი მინუსებიც, ესეთი ხარვაზები და იმედი გვაქვს, რომ ესე პირისპირ შეხვედრებზე გადავალთ მალე. აი, დარეჯანი ჩემოგვიერთ და ჯიხმა გაქვს გამორთული. კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით რა, არ ვიცი, ინტერნეტის ხარვეზია ალბათ, თუ არ ვიცი რატო. ბოდიშს გიხდით კიდევ ერთხელ და გავაგრძელებ. ხო, ალბათ პროვაიდერის ბრალია. და ოპერატორ პროვაიდერს არ ვიცი რატომ ესო. არასდროს არ მომშლე არც ერთ ჩართვის დროს და რა დაემართა, არ ვიცი. რო გაზიარდება მითხარით და შემახსენეთ სად გავჩერდი. კი, გაზიარდება. Cookies clear. აა, cookies-ზე გავჩერდით? კარგი. Ну, ძირითადად application-ში ჩვენ ტესტერები ვიყენებთ იმას, რომ გავასუფთავოთ, ანუ ნახოთ ჯერ რა დაკეშირდა და რა შეინახა მომხმარებლის შესახებ, რა ინფორმაცია შეინახა, რა დაკეშირდა ამ საიტის შესახებ და შემდეგ გავასუფთავოთ ეს, ანუ ვაწვევით ამას და clear-ს ვაკეთებთ. კიდევ გაიჭერდა დარეჯანი, მგონი. ხო, რაღაც ინტერნეტის პრობლემა აქვს აშკარად. შემოვა, მალე მომწერა და შემოვა. არ ვიცი, რაღაცა Google-მა გამომაგდო ახლა, როგორც მივხვდი. ისმის ჩემი მეგობრებო? კი. ისმის. არ ვიცი რატო, ვეცდები რომ მალე დავასრულო. არ ვიცი რატო. application-ში ალბათ გავიგეთ, რომ cookies გასუფთავება შეგვიძლია, აი ესე clear-ს დავაწყებით. ვაზიარებ ჩემ ეკრანს თუ არა? არა. არა. ახლა მე შეგვიძლია დავაწყოთ ამ ჩვენს დაკავშირებულ ინფორმაციას და კლიარი მივცეთ. ამ კლიარს რა აწვა, მე მგონი მაშინ ითიშება ზუსტად. Ne-ți-a trebuit,
ეტყობა რაღაცა ხარვეზიარი ბაგი არის აღმოჩენილი ამ ეტაპზე. ვუთხრათ, რომ კლიერს აღარ დააწვეს. ძალიან დიდი მადლობა თითოეულს, რომ ესე არიშლებით და ველოდებით გულმოდგინეთ დარეჯანს. ძალიან ძალიან მალე შემოგვიერთდება და გააგრძელებს ვებინარს კლიერის გარეშე იმედია. მეგობრებო, დარეჯანმა ესეთი რამე გთხოვა, რომ 5 წუთის შესვენება რო გავაკეთოთ, ანუ რაც მივიღეთ ინფორმაციას, რომ გადავამუშავოთ და თუ კითხვები გვაქვს, რომ შეგიძლიათ გამოუშვათ, მანამდე კი დარეჯანი გადატვირთავს თავის კომპიუტერს და შემოგვიერთდება უკვე განახლებული კომპიუტერული ძალებით. 5 წუთი ვისვენებ და შემდეგ უკვე შემოგვიერთდება დაჯი. თქვენ კიდე შეგიძლიათ რომ კითხვები მოიწეროთ და ბოლოსკენ უკვე დარეჯანი უპასუხოს თქვენს დაგროვილ კითხვებს. მადლობა კიდევ ერთხელ.
Ai Darajanis dagvebrunda. Ferier var qeps ushobt daji. Eseti kharveze, arasdros ar shemkonia. Amdeni khis gamalobashi amdeje sadme gamosule, ar vitsi ra khteba. Me mapatiet arudi amdis komfortistvis, magram es online ro aris qolaperi. Ara, eseti nimasemits. Da, კითხვაც გამოუშვა ინამდე, შემდეგ როცა დაასრულა პრეზენტაციას, ვფიქრობ უკვე შეგეძლო. ის რა არის, მე რო გავედი და რო შემოვედი, კითხვას ვერ ხედავ და მე რე თუ შეიძლება რომ წავიკითხოთ ხო ვინმე, იმიტომ რომ სრული ის არ მაქვს სურათი, მე და ეხლა ამ ცოტას არაფერი არ მიჩანს და ეხლა იმიტომ ლაპარაკობ ბევრს რომ ხო არ გამომაგდებს კიდე რო არ დავიწყოთ ხო ცოტა ბატი შენ ესე აღმოვაჩინეთ რომ clears რო ვაჭერ მე გადიხარ ხოლმე და რაღაცა აა უი მომხო მოკლედ ვიყავი მაგ იმაზე დალოგინებული და იქ მაგაზე ხوار მოქმედი. მოკლედ არ ვიცი რაღაცა აღარ დავაწერიქნა. კარგი, აბა წარმატებები. კარგი, გავაზიარებ ახლა ეკრანს და გადავდივარ სხვა ტაბზე, სანამ ეხლა მე. კლიარს აღარ ვაწვევით, პირდაპირ ზეპირ სიტყვი რა თვითყვით, ახლა აქ რას ვაკეთებთ? გადავდივართ ჩვენ. ანუ ისმის ჩემი ხმა და ჩანს ჩემი ეკრანი. ყველაფერი წესრიგშია გის. აჰა, მადლობა. და ვასუფთავებ აქ ქერს. მეტი აღარ საუბრობ ამაზე, კიდე რა გამასუფთავს. და გადავდივართ ახლა შემდეგზე, პერფორმანსი. ხა პერფორმანსი რას აკეთებს იცით? აი რაც ჩვენ network-ში ახსენით, ტაიმინგი რომ იყო, თითქმის იგივეა, ოღონდ აქ არის აი ვიზუალურად ძალიან ისე თვალსაჩინოა. ამას ხო გემლებს ტესტერი პერფორმანსს, რა ვიცი ხა, არ მგონია რომ ბევრ კომპანიებში პერფორმანს ტესტერი ტესტავდეს, უფრო დეველოპერები ტესტავენ ხოლმე, მაგრამ აქ წერია ინსტრუქცია, როგორ უნდა ჩართოთ ეს პერფორმანსის ტესტირება, როგორ გააკეთოთ და შეგიძლიათ მიყვეთ აი ამას, რომ დააჭიროთ აი ამ ფილაქსო, დავაჭიროთ აი ამ ფილაქს. შემდეგო თქვენი საიტი და რეფრეშეთ, ხო გეუბნებიან, და ვარეფრეშოთ ჩვენი საიტი. და შემდეგ შეგვიძლია დავაწყოთ სტოპს და სტოპის მერე აი რაც ამ პერიოდში ჩვენ საიტი როგორ იტვირთებოდა და რა დროს რა ელემენტის ჩატვირთვაზე ხარჯავდა, აი ეს გამოგვიჩნდება. ნახეთ, დავაწყეთ ხომ ეს სტოპს და ფრაგმენტულად დავინახავთ რომელ დროის რა მონაკვეთში როგორ გამოიყურებოდა ჩვენი საიტი. მოიცადეთ დავალოდოთ ჩატვირთოს ახლა ეს ინფორმაცია. ეს აღარ გჭირდება და ეს გავადიდოთ. აი ნახეთ. აი აქ არის მოცემული, რომ აი თავიდან რაღაცა ისე ჩაიტვირთ, აი წამების და მის მიხედვით არის ხომ ესე. აა ჩვენ არ გავასწორებთ და მიყვა ნახე ინფორმაცია. კლეთ აი აქ არის ქვემოთ ჯამური ინფორმაცია მოცემული, რა დრო მოანდომა ამის loading script script-ის ჩატვირთვას, რა დრო მოანდომა rendering-ი, ანუ ვიზუალურად რო რაღაცა ისახება ხოლმე სტრუქტურულად. ხომ არ გაითიშა ჩემი? არა, აქ არ ჯერ. გუშიში მაქვს. მეშინიო. და აი აქ არის ჯამურად მოცემული ესე სტრუქტურა რო იტვირთებოდა რენდერინგი, ანუ ვიზუალურად ჩვენ რო ბრაუზერი როგორ ასახავდა ჩვენთვის პეინტინგი, ანუ მე როგორ სურათები იტვირთებოდა, სისტემური ჩატვირთვა რამდენ ხანს გრძელდებოდა, idle ეს არის რო ანუ ჩვენი საიტის მოქმედობის დრო არის idle და ტოტალ ხედავთ რომ აი ამ დროში რა დროც ანუ ჩვენ გავაჩერეთ, ანუ რამდენი სეკენდში რა ინფორმაცია რამდენ ხანში ჩაიტვირთა. და მე არ ვარ ამაში მეტად აი ესე დეტალურად პერფორმენსში კომპეტენტური, უბრალოდ ეს ტაბი ახსენი რა ხდება ამ და რას ხედავთ ჩვენ. მოდით გადავიდეთ შემდეგი, ეს ტაბიც ახლა მემორიც დიდათ ტესტერისთვის ინფორმაციული შეიძლება არის, მაგრამ ის რომ რაღაცა გავტესტოთ ჩვენ ამ მემორიდან, რა ვიცი, მე ჯერ არ დამჭირვებია და თუ ვინმე დაგჭირვებიათ ჩვენი შეხვედრის ბოლოს იქნება გაგვიზიაროთ ინფორმაცია. აქ შეიძლება რომ snapshot-ი გადაიღო და მე აქ ვიზუალურად დავინახავთ, გამოდის ახლა რომ დავაწყოთ ძალიან დიდ დროს ანდომებს და არ მინდა გავჩერდი ამაზე, იმიტომ რომ რადგან ტესტერები მაინც არ იყენებენ ამ ინფორმაციას, მაგიტომ და აქედან აი აქ სურათს რასაც დავინახავთ, შეიძლება შემდეგ ამის მიხედვით მოხდეს დაჭირდეს კოდს რესტრუქტურიზაცია. ოღონდ ეს ტესტერის მოვალეობა და ეს არ არის. ეს არ არის
ჩვეულებრივი, ანუ ესეთი ტაბი. ახლა security-ში გადავიდეთ. Security რა არის? ნახეთ, security არის ინფორმაციის მომცემი ჩვენთვის. აქედან ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ და არ ტესტავთ, მაგრამ რას უყურებთ? ნახეთ, აქ ჩვენი ვებ გვერდი როგორ არის რა პროტოკოლის მიხედვით გადაეცემა ჩვენი ვებ გვერდიდან ინფორმაცია და data, ანუ მონაცემები, როგორ გადის დაცულად თუ დაუცველად. თუ ჩვენ ხედავთ აქ რო არის HTTP პროტოკოლის მიხედვით ჩვენი საიტი აწყობილი და ყველაფერი ეს სერტიფიკატი ვალიდური და ყველაფერი მწვანე, თუ ეს იგი კარგად ქონია საქმე და ჩვენი მონაცემები, ჩვენ აქ პაროლს შევიყვანთ თუ რასაც შევიყვანთ, სადმე აი ეს რედაირექტი გაკეთდება თუ რაც იქნება და რამე სხვა სოსრო მიმართოთ, იქნება დაცული, ანუ დაშიფრული რა, დაკოდირებული იქნება ჩვენი მონაცემები. აი მაგალითისთვის რას მოვიყვანით, რომ მიხვდეთ აი ეს დაცულობა და არადაცულობა რას აკეთებს. აი ჩვენ თუ ვზივართ მაგალითად კაფეში და ინტერნეტი გვაქვს ჩართული, იქაური კაფის Wi-Fi-ს ვართ და ჩვენი ეს საიტი არ არის HTTPS-ის და არის HTTP პროტოკოლით ანუ შედგენილი. ჩვენ თუ მაგალითად დავლოგინდებით იმ ჩვენ საიტზე, ხო, და ეს ინფორმაცია ჩვენი access point-ი, ანუ ამ ინტერნეტის მფლობელს შეუძლია რომ გაშიფროს ჩვენი ინფორმაცია და დაინახოს ჩვენი პაროლი და იუზერი. ან კიდე ჩვენ რამე კლიენტების შესახებ ინფორმაცია, რაღაცას რასაც ვაკეთებთ ამ ინტერნეტის საშუალებით, ანუ შეიძლება რომ გაიშიფროს ეს ჩვენი ანუ ინფორმაცია, მაგრამ თუ იქნება ეს HTTPS-ით დაცული, მაშინ ეს ყველაფერი, აი ეს პაროლიც და ისიც ესე პირდაპირ კი არ გადაეცემა, არამედ დაშიფრულად გადაეცემა და ვერავინ აღარ ახდენს ამის ანუ გაშიფრას. და ნუ აქ უყურებთ რომ ყველაფერი წესრიგშია თუ არა. თუ ხედავთ რომ არის წითელი, ანუ გაწითლდებოდა ეს რომ იყოს რაღაცა არავალიდური და რაღაცა და ან ხედავთ რომ HTTP ეს გამოიყენებს და არა HTTPS. ვიკითხოთ მაინც, მოვიკითხოთ რომ ხომ არ არის საჭირო და ხომ არ გამოგვჭირო რომ უნდა დავატოთ ჩვენ საიტს ამის პროტოკოლით გამოყენების მონაცემების გადაცემა და არ გვიდევს. უბრალოდ ეს ინფორმაცია მივაწყოთ. ხო, Lighthouse-იც ესეც დიდათ ტესტერი იყენებს, თქო ვერ ვიტყვი ასეთ რაღაცას. ეს არის ფაქტობრივად გვაძლევს, იცით, აი თუ დავაწყებთ, ამას რეპორტების სახით აგენერირებს. ეს არის outsource-ია ეს რა და ანუ თვითონ ამის დევთულის არ არის ეს და ტესტერისთვის დიდათ რა ვიცი გამოყენებადი არ არის. უბრალოდ ინფორმაცია არის ესეთი, აი ხა დაგვიგენერირებს რეპორტს და იქ შევხედოთ რაც გენერირდება ამ რეპორტში და ამ მე დამჭირვებია თქო ვერ ვიტყვი ტესტირების დროს აქედან რამე გამიტესტავთ და რამეში გამომიყენებია მე პირადად არა. შევხედოთ ახლა აქ რა ინფორმაცია გამოვადა. სხვა აქ ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებ გარდა იმისა დავაჭიროთ გენერეიტს და რეპორტი დაგენერირდეს ჩვენი ამ ვებ გვერდის შესახებ. სადმე გადართული ინტერნეტი ხომ არ დამჩა რაღაცა რომ ნელა რომ იტვირთება. მოკლედ მე სულ ეს იყო რაც მინდოდა დღეს დღევანდელი შეხვედრის ფარგლებში გადმომეცა თქვენთვის ინფორმაცია. ამასთან დაველოდოთ რა დაგენერირდება, შევხედოთ უბრალოდ ვიზუალურად, ეს არის ინფორმაციული და სხვა არაფერი და ეს ჩვენი გასატესტი ეს არ არის აქედან არაფერი. და შეგვიძლია გადავიდეთ კითხვებზე, თუ იყო რამე კითხვები. და ერთად ვინმე რამეს ხომ არ გაგვიზიარებს თავის გამოცდილებას ამ მოწყობილობასთან დაკავშირებით. მე განაპირებ შევასრულებ და ინამდას ვა კითხვა და მოდი დავსვამ. მე მაინტერესებს კონსოლში როცა ვხედავთ ერორებს, რაც უშუალოდ არ უკავშირდება ჩვენს მიერ დარეპროდუსებულ ბაგებს, რამდენად მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია რომ ამის შესახებ მივაწოდოთ ინფორმაცია დეველოპერებს.
ინაიცით როგორ არის ჩვენ უბრალოდ აი ესეთი ერორები შეგვიძლია კი არა პირდაპირ კი არ დავაფიქსიროთ უბრალოდ ვკითხოთ დეველოპერს რომ ანუ ღირს თუ არა ამის და შევახედოთ ვაჩვენოთ ყურადღება აუცილებლად მივაქციოთ მაინც იმიტომ რომ შეიძლება ეს ისეთი რაღაცა იყოს რომ შეიძლება ფრონტისის კი არის აქ ერორები მაგრამ საბოლოო ჯამში გადიოდეს ბეთრის ეროზეც რაღაცა ხარვეს იწოვდეს და შევახედოთ ღირს თუ არა ამ ხარვესის დაფიქსირება და მხოლოდ ამის შემდეგ გავაფორმოთ ბაგ რეპორტი უკვე მანამდე არ გინდათ ესეთი ერორებს ესე პირდაპირ გაფორმება, მაგრამ მაინც რა ვიცი სასურველია რომ შევახედოთ და ინფორმაცია მივაწოდოთ. ჩემი ძალიან დიდი მადლობა. და კიდე ერთი შეკითხვა მაქვს, ანუ ვიცი რომ ინტერნეტს ოფლაინზე რო ვაყენებ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აპლიკაციის ტესტირების დროს ტელეფონზე და აი ვების ტესტირების დროს ეს ოფლაინი რომ დავაყენოთ, რამდენად მნიშვნელოვანია და აი რა ტიპის ხარვეზები შეიძლება რომ მაგალითად აღმოვაჩინოთ ამ დროს. კი, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ახსენეთ კიდევაც, რომ ოფლაინზეც უნდა გავტესტოთ ეს, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი ვებგვერდი ბრაუზერის ქეშირებას იყენებდეს და აი ოფლაინზე გადართვის დროს შეიძლება იქიდან ამოიღოს რამე ფაილები და ისეთი რამე დაგვანახოს, რაც არასასურველია, ანუ მისთვის რა ქვია მომხარებს. ანუ არ ისე დაიქრაშოს, რომ ანუ ხო შეიძლება ოფლაინზე გადართვის დროს სწორი შეტყობინება გამოვიდეს, ხო? ანუ უნდა გამოდიოდეს სწორი, რომ ანუ აი ინტერნეტი არ არის, მაგრამ შეიძლება სხვა რაღაც დავინახოთ ჩვენ ოფლაინზე გადართვისას. ამიტომ აუცილებლია ლებად უნდა გავტესტოთ ოფლაინზე რომ რამე ხო არ მოდის რამე ფაილები ქეშიდან ხო არ მოაქვს და იმას ხო არ გვაჩვენებს ან ხო სწორად ანუ ვიზუალურად ნორმალურად გამოიყენება რომ ინტერნეტი არ გვაქვს ამას გვაჩვენებს. ძალიან დიდი მადლობა. ეს არ დაჩაიტვით და მე მგონი ამას თქვენ თვითონ დააჭირეთ სახლში და გადახედეთ რა ინფორმაციას გვაწვის, იმიტომ რომ აქ მაინც საუბარს სხვა არაფერზე არ ვაპირებდი. ჩემ ეკრანის გაზიარებას გავაჩერებ და ვინმე ხომ არ გაგვიზიარებთ რამეს ისეთი. ხო, აქ კიდევ იცით რა შეიძლება და კიდევ მეთქვა, რომ სკრინის გადაღების ფუნქცია აქვს ამას, აი მაგას გაჩვენებთ, მოდით. სკრინის როგორ გატავიღოთ? ოღონ სკრინს იღებს არა მთლიანად, ხო მე თავისი დევთულიანად, არამედ მხოლოდ აი ამის სკრინს იღებს, ანუ რა ვებგვერდის სკრინს იღებს. ინახეთ როგორ არის. Ctrl Shift P-ს თუ დავაწვევით გამოდის აი ასეთი კომანდა ბრძანება და აი აქ ჩავწერთ screens და ამოგვიგდეს რა ვარიანტები. აი ახლა თუ დავაწვევით აი ამ capture screens ზუსტად აი ამ პატარა იმას ერთი გვერდს ჩაგოტვირთ. თუ დავაწვევით მთლიანად ანუ full size screens. აი ეს ვებგვერდი რო ისკროლება ესე ბოლომდე აი ამ screens აი მოდი ეს ერთი screen-ი გავაკეთოთ full size screen-ი და ვნახოთ აი დაბლა ჩამოტვირთავს ახლა ამას. Downloads აკეთებს აი ამ screen-ისას. აი, ნახეთ, ჩამოიტვირთა. და რო გავხსნათ, ნახეთ რა ჩამოტვირთა. ეს ვებგვერდი მთლიანად აი თავის სკროლიანად. აი, ეს მთლიანად რაც არის ამაზე, ეს სკროლოთ, რო აღარ ჩამოსკროლოთ, ეს ფულ სკრინი გააკეთა და თუ ჩვეულებრივს დავაჭერდით ერთ ეკრანზე რაც ჩანს, ანუ აი ამაში რაც გამოჩნდებოდა ეს დაისკრინებოთ. ეს მითხო და მეთქვა. Ctrl Shift P. შეხები მეგობრებო. ან რამდენად საინტერესო იყო, იყო საინტერესო რამე ახალი. იყო თუ არა თქვენთვის. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო და პრაქტიკული ვებინარი იყო და ალბათ ვისაც ვინც განსაკუთრებით მათთვის ვინც ახლა იწყებს ტესტირების პროცესს და აქტიურად დაჭირდება ამის გამოყენება, ნამდვილად მთლიანად პრაქტიკაზე დაფუძნებული ვებინარი იყო და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ტესტირებისთვის. რა ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ანუ ამას ძალიან ბევრი ფუნქციები აქვს, უბრალოდ ახლა ჩვენ საბაზისო რაც არის ისეთი ფუნქციები, რასაც ყოველდღურად ვიყენებთ, ანუ ერთადერთ ის განვიხილეთ, მაგრამ სიღრმისეულად კიდე რა თქმა უნდა ამას იმდენი ფუნქცია აქვს და შესაძლებლობა რომ ამას
სხვა დონის განხილვა დაჭირდება სამომავლოდ ალბათ. Ara testeris tu sat zalian sa intereso iqo daji, anu qolasvis gasagebenaze isaobre, ra zalian mishnolovania da matloba. Rat shekheba Georgis kitqvas, chanatseri ikneba, anu bolo ori shekhvad rats aris asatvirti da samives ertad autvirtavt jgubshi da gvertze. Anu ikneba. Მე ანანოს კომენტარს მინდა დავამატო, რომ ანანო თქვა მხოლოდისა დამწყებებისთვის იყო საინტერესო, მე ვიტყოდი გამოცდილი ვინც არის იმათვისაც იყო საინტერესო, იმიტომ რომ რაღაც ისეთი რაღაცები აღმოვაჩინე, რაც მანამდე არ ვიყენებდი და თურმე რა კარგია, რომ გამოვიყენო. ან საკუთრების დამწყებებისთვის თქო, ეხლა რო ეცნობა, კარგად იყო ახსნილი, თქო დავაკი. აა, ოკეი. მადლობა, მეგობრებო. მიხარია ძალიან. რაღაცა პაროლზე იკითხესო ზემო თუ რა იკითხესი? მე ვერ ხედავ ჩანაწერს და რა. ა იდეაში მე ვიკითხე იმასთან დაკავშირებით, რომ payload-ში ჩანდა ის პაროლი, რომელიც ხო, გადაეცი ჩაწერე მან და მე ლელამ დაწერა ქვერო Facebook-საც ჩანსო პაროლი. ხო, ჩანს. მეც გადავამოწმენ და ჩანს, კი. ხო. ო, ჩანს. პაროლები ჩანს. არა, შენ ზოგადად როცა შენთვის ტესტავ, კარგია და გამოსადეგია, მაგრამ როცა ესეთ ვებინარს ატარებდა, როცა რეალურ შენს აკაუნტში დალოგინდები და ასე ჩანს აშკარად პაროლი ცოტა. ა მე არასწორი პაროლი ჩავწერე, მაგრამ მე მგონი. არა, ხო, გასაგებია. ეგ გავითვალისწინე, მაგრამ. ა რა მეტი კითხვები თუ აღარ არის? მადლობა ყველას მოსმენისთვის და ყურადღებისთვის. მადლობა დაჯი, ძალიან საინტერესო იყო. მადლობა თეთრი. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა. კარგად.